დღეს 8 თებერვალია და დილიდანვე ასეთმა ლამაზმა თოვლმა გაგვაოცა. ეტყობა თებერვლის თოვლი ჩიტებსაც უძაბავს ნერვებს. მოვიდა 10 სანტიმეტრზე მეტი. ძალიან მიყვარს თოვლი, ძალიან ლამაზი პეიზაჟები მაქვს ბაღში, მაგრამ აი ამ მომენტში არ მაწყობდა. ჯერ ერთი გაცივებული ვარ, გარეთ ვერ გავდივარ, მეორეც ჩვენი სახლი უკვე მერამდენე კვირაა ხარაჩოში ზის და მოგვბეზრდა ეს სიტუაცია, მაგრამ რას ვიზამთ, ველოდებით ბუნების დამშვიდებას. ჩიტებს კი გაქვთ ჟრიამული, ვკვებავთ. დღეს ჩემი შვილი ივერდონში იყო წასული, სადაც ქართველი რაგბისტები შვეიცარიის ნაკრებს ხვდებოდნენ და წასული იყო თავის შვეიცარიელ მეგობრებთან ერთად. მე წინასწარ გავაფრთხილე, რომ შეამზადე, აუცილებლად წააგებენ მეთქი და მართლაც ასე მოხდა, დიდი ანგარიშით მოიგო საქართველოს ნაკრებმა. ისე რომ ეს არის დღის პოზიტივი. დანარჩენი უნდა მივიღოთ დღე ისე როგორიც არის, თუმცა არის არსება, რომელსაც ეს ყველაფერი საერთოდ არ აინტერესებს და აი ხედავთ კიდეც კადრში. მივბაძოთ ლუსის და გისურვებთ სასიამოვნო მშვიდ საღამოს. კარგად ბრძანდებოდეთ..